ეს my videos vlogging-ის კატეგორიაში ახალი ვიდეოები და მეც ახალ სასარგებლო ვლოგს შევმატებ ახლა. ბევრი ლაპარაკი არ მიყვარს, ამიტომ ვიდეო რო არ გადაახვიოთ, მალევე ვიტყვე. როგორ ვიბლოგეროთ? მოკლედ ვეცდები ის ყველაფერი გაგიზიაროთ, რაც ვიცი და რასაც სწავლობ. ძალიან კარგია. არ ვიცი ხმას როგორ ჩაიწერს. კითხანს გელოდო, ეხა აბი ჩავარტყოთ. რა ნორმალური თათფუ. პირველ რიგში საჭიროა ნორმალური ხარისხის ვიდეო კამერა. მე ვიყენებ GoPro-ს და დამხმარე კამერა iPhone X. ნორმალური ხარისხის კამერა თქო, იმიტომ ვამბობ, რომ არავინ არ უყურებს თქვენ ვლოგს, თუ კი პიქსელებიანი კუბიკებია იქ და რაღაც საშინელი ხარისხი. ან აი ესეთი ვერტიკალური ჩარჩოები. საშინელება არ ქნათ არასოდეს. არაყანყალოდ კამერა და აი ესეთი მსგავსი მოძრაობები არ გააკეთოთ, იმიტომ რომ კამერის სტაბილურობაც, ფერებიც, ხარისხიც და არ ვიცი რა გარემოც, ყველაფერი მოქმედებს მაყურებლის განწყობაზე. და თუ მაყურებელს თქვენი ვიდეო არ მოეწონა, უბრალოდ იგივეს ვიტყვე ხმაზეც, თუ კი თქვენს ხმას გარემოს შუმები ფარავს, ამ დროს ერთისული აქვს მაყურებელს, რომ ვიდეო გადაახვიოს და თქვენი ხმა ნორმალურად მოისმინოს. ყველაზე მარტივ შემთხვევაში შეგიძლიათ ესე მოიქცეთ. მე ახლა ვხმარობ ყველაზე, არ ვიცი, იაფასიან, ალბათ $10-იან პეტლიჩკას, რომელიც ბოდიში, რომელიც ერთებული მაქვს ტელეფონზე და შემდეგ ამას მონტაჟურად ვასინქრონებ, ანუ GoPro-ს გამოსახულება ცალკე იწერება ახლა და ხმას წერ ცალკე. ნუ აუ, შედარებით სუფთა იყოს. რაც შეეხება მონტაჟს, მაყურებლისთვის კარგია, კანტირთვისაც და ხატულობისთვისაც, როცა ვლოგი არის გაკლიპული. ქარი. გასაკლიპად შეგიძლიათ გამოიყენოთ იმ თემატიკის კადრები, რაზეც არის თქვენი ვლოგი. ან, არ ვიცი, სულ ერთია, რაც თქვენ მოგეწონებათ და საინტერესოდ ჩათვლით. მოკლედ. ვიცი რომ ამოწერვად არ მილაპარაკია, მაგრამ ნუ ყოველთვის ვცდილობ რომ მოკლე და საინტერესო გამომივიდეს ვლოგი. ხო და ვისაც უფრო მეტი გაინტერესებთ ამ თემატიკაზე, დაბლა დავლინკავ my videos ერთ-ერთ საინტერესო გვერდს, სადაც ეს ყველაფერი არის ან ამომწერვად დაწერილი და დარწმუნებული ვარ რომ დაგეხმარებათ. კარგად. ხო, და კიდევ თუ რამე კითხვები გექნებათ,